მოხსნეულობა და დაგიბრუნდით ჩვენი ახალი ვიდეო თი ნატალი რიხონ გაიწელა ეს ვიდეო მაგრამ ეს ახალი ვიდეო იქნება for honor-ზე ანუ ამ თამაშზე ბევრი რომ ვიলাপარაკო ია ვაფშე ვიলাপარაკო მე არ გავჩერდები რა ძალიან თავს ამ ბევრში თირეთ იტალიაში ის გამოჩენილობთ და შეგიყვარდეთ ანუ მოსაბიზრებელი თამაში არ არის რა ძალიან საერთობი არის ანუ გავიშეთ ძველი დროის პერსონაჟები თუ ვიკინგები სამურაები ვარიორები ჯოროსნები ეს შემდეგ იმ ხალხს დაევა სიგონა ანუ სიუჟეტი ძალიან სერიოზული ამ თამაშს ანუ ამ თამაში არის მულტიპლეიერი PvP თამაშები და короче ეს თორი მოუდიც არის რა როგორც სხვა თამაში ბევრი როგორ ვიყარკვი ხამ დაუცხებ არა თამაშში იმას ინგეიმში და განახ ყველაფერს რა აი დავაიმა 5 მილიონში ან ახალ თამაშობთ ჯოისტიკებით რა ორინა იაპონური და ესე ინგლისური თარგმანი გვაქვს არა არ არის რა ინგლისური რა სურაპოჩები მაშინ დავიწყოთ თამაში ნაწილები გავლილი არის და 4 რეალები და ისინი გვთამაშობთ ხან სამ რეალობა გააკეთო ეხლა წეთ გაგრძელება იქნება ეხლა ხდება ანუ მე ხოლმე ყოველ მოტრო და აფრიკა დამფიქირა ისინი და როგორ იქნება თამაშის ხმა კომენტარებში დამწერთ როგორ იქნება და პარკი რამე ხო ვიდეომოსობაში არ დაგავწყოთ ახის გამოწერა და ლაიქებო ვიდეოს იგაზიერებათ ეს პიარ პოზიციებზე და გაუზიარეთ ეს როგორც თანახმა ეს არხი რა ოპა ოკეი ოლაი ნიტო ო ოკეი ოკეი აი რა უნდა ვაპარ აუ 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 აი დროკი ხო როგორ შეულიხარ დაიწავე მოვიგეთ პირველ თამაში მოვიგეთ. კაცი მაგრამ დაიღალა. ოკეი. ეხლა რა ხდება? რაუნდ 2. ოკეი. რა ჯანდაბა ხდება, რა ხდება? ოუ. ოუ. ოქრო ხდება. ოუ, ოუ. Okay, don't beat it. Easy. Yeah, it's in there.
ესე იყო ფიქრი. ანუ ეს არის სახეების პუნქტი, რომელიც ვიქნებით. ანუ მე მგონი ერთი დაწყება გვაქვს, მაგრამ როგორ გამოჩნდა გავხდით რომელიც პერსონაჟი ანუ ეს რა არის? ოსკარებია. აი ეს თემა შემოაკრავთ. ეს რომელია? ეს კარგი, მაგრამ ეს უფრო მაგარი. დაიწყება ხა ინგეიმი უკვე. ანუ ეხა ჩოლობში თორი დაიწყება, ანუ ვერ ხდებს დაქედან მოაფერს. ანუ დასაწყისში იყო სამურაის, მაგრამ ეს უკვე სამურაის ტერიტორიები არ არის. კი, გუიტევა. შოუკის რეგიონი. კი. თუ საქმე გულის აქ. ო, აკადემი არ იქნება ესენი. დაიძაბა, დაიძაბა სიტუაცია. გრაფიკები უკვე სერვის უბრუნეზე აქვს, აი ღმერთო, რო უკვე თავში სიამოვნებს იმენა. იმდან კარგია უკვე. ანუ ვორიორის დაწყება არც მინდა და მე უფრო ვაპირებდი და დამეწყო. აუ რა ქიშია. ვიღაც გაინტერესებ თამაშობ ჯოისტიკებით. არ თამაშობ კლავიატურით. რაღაც მიუჩვი უკვე. ანუ ავტომატი თამაშ ოკეი. თოთრიალში გავიარე სამურების ნიემზე. სამურაც ანუ უკვე ცოტა გომზე ვარაც ხდება რა. რა ვნახოთ ერთი. ორ კაცებში აქ პროსტა განსხვავება არის, ოკეი. აქ იგივე ნაირი არ ხდება, აქ ისევ. აქ ეს ხმალს იცვლი, აქ ეს, მაგრამ არ გუშვებს შეჯერობით. ოკეი. აა, ორს შეწყობო. დაიჭა. А усу ах разбазовую. Пепирул на их ура. О, ес рари, эрвиси на мой лифт. А, окей, ес иду, я. ა ვუყოთ ანუ რა გამოუწოს საზაგვარტყოს აუ ეა ეა დაგვენა ე რა რა ესტო აა უნდა გავწე ჯოისტიკი შეთი ოკეი მერი მოგვიონ ახლა. ან ახლოს არ მომი. ეგარია. გამიშვიჩო. ოკეი. ბლოკაუტ. Ого,
ფოტოს. მიდი დავორდე. Okay, ასე ვიწაურეთ. Okay, დაჰილე. Ისო. ვიჰილე, ვიჩინო თოთ. Easy. Კერები უნდა უწოთ, okay. Ауба, каргат არის გაკეთებული და სისხლის მომენტები და ისე. Омцон, მოკა, okay, ვორკაც მოგვიდა. Тегока. Эй, არა დავბლოკე. Принцесса Тауэ. Радио, радио. Окей. Еще радио. А, ой. Ау, фушин. Эй, ой, сихали, ходовом вами. Правда, другого на Ульбину. А, игривый. Shoot is in the gadol. Oh, right. Oh, we. Oh, you saw his level, so then always, no? Easy. Ortamızın. Okey, ya iyiyiz. Çöyün birden kalem. Meşulası neyi çamı bu kalırız. Nice. Şey mongre on yasını ya. Karlatsı noktayım. Let's roll. Doğdu o. Kımarı rahat mı oynadı? Şurada da kodayı bineş. Ben de orada var mı oğlum? Okey. Oh. Au. Oh. Shit, I lost all. Oh, do we have a sudden water? We're going to get some. That one is a sensation. Nice. Okay. О, сюда могут, да чем я ничего. Стамин, а у тебя при этом чем я не могу. Вот это миньоны бы рады вещи ори. О, уже ломазы. Тенго, ты вот мне сейчас посмотри, где миньоны бы ори, а? Ese video, ese no entró a ese niño. Oh, no, es que ahí va. Ahora todo entró. ¿Cómo le hace? Ok, ya no. Otra si da una cara, se me lo digo, ¿no? Gidelim, egunu katek oldu, gazriyede bile kolet mi olacak? Evet, çabuk, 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 çabuk. Ey, ama iyice kalıyor. Okey, çöre bak. Esmi tavuk olsun. Okey, eskayı iyice oluyor. Davay, davay, çabuk. Oh yeah, I'll wait. Minion, what are you doing? Minion, what are you doing? What are you doing? Oh, low, watching your half HP, what are you doing?
მეშულოსნებ თუ მიმოდექთ უკვე, ანუ რაღაც დაგვახეს იმაგრებს მიმარჩუნეთ ახლა უკვე. Вот ჩატენეთ, ჩატენეთ, ბავშვი. ოუ, შემოგვიგრეს კედელი. ძალიან ცუდია, ძალიან, ძალიან. და ისაც უკან მიგვარდა, ისინი შემოვლენ. და ჩვენ კუთხე შეიძლება მიწყლებულები. მინიონებს უფრო გამოყვოდეთ, მაგრამ თავორი დიდები არ შემოვიდნენ. Full HP ვარ, nice, nice. ანუ შანსი გვაქვს. ოუ, ეს რა კარგი იყო. შემოვლობ, დამარხე. რო დამარხოს ჩვენ შევუტიეთ. Okay. ჩამოვიწვიეთ ისედანაშეთ. Ой, что не надо. Ого, чёрт, а чё он голос мне? Тлены вейв ему. Вот это. Ара, магари, магари, братан. Окей, сейчас его выйти, есть из детей, его пиха серьезно либо. Ану, უკვე აკადემიელი აღარ იქნება. ისეთი აუ, უკვე ტანკები შემოვიდნენ ამის. ოღონდ მორდეკაიზერი შემოვარდა. Окей. Ჩეჩერი თო. ჩვენ თავდა, ჩვენ თავი დაიძახეს. Okay, she just follows us. Thousand people. Chemi over stand on margin a hill. The train saw with a chunk of slow. I'll look. She can't chemi over the artist of the most notable. Gargi machine, a train's called class name, you were the ალბათ გაგვიძენელ დიფა იასნი, მინ არ მოწავალოთ ეს. იმენ არ ვაგეთ. ძალიან წყნართან ვითამაშოთ. ოჰო, რომ ხატავია ბიჭო. ოუ, ძნელია თო. Volume, John. John, how about it? Come here, Tom. Move it. Easy. Crawl on my seat. Oh. Ara, Sam, I'm going to fight it. Sam, it's holy. I mean, a volcano. Come on, okay, Sam, I'm going to go to the beach. I'm going to go to the beach. Ამან ჩაი ჯონახე. მაგარი ბანძი ლიდერი იყო. აი ხმას ახახს.
Jasný, jasný, ako si tam. A rovnako Iberio, a psi, a... A ura mukurbi fasi, pa ista maši mi neko ti do. Leo. A mis rani di khutemi chun gonto. Black Tones war tebi. Შეუვერთი თამათ. ვინეთ? მას არ არის ლომოდი, მაგრამ შეუვერთი თამ. იმის ხმალი მოგცა, ცოტა. ჩვენ დავამთავრეთ აქ. მაგარი ბანძ ლიდერი ყავდა, ვაფშე იმინა. ქოუთი დოს არ უნდა ცოტა გასაქტიურებელია. შეუერთდით ბლეკსტოუნს ლიდერებს. არის ყაის აქციები მაგრამ მაინც. ან დაგურიდავდნენ რა. ან ჩვენ და ან ისინი იქნებოდნენ. ეს ლოგო მინაოს რა გადაგო. ოკეი. აუ რუსულად რა წერია ხული ზნაით მაგრამ. ანუ უფრო ხდები სურათებიან ახლა რა. რაღაცები გაჩქან. Ovar joystick ta qomari astrolis ra balsanshi da tik minata samsung da azvene. Es marto ore tamashi raso tamashi Final Fantasy 15 da For Honor-ia. Opa, Vikingebis ikhnevit ekha da ujiro? Chuen gadavarchi chuen. Opa, davai, davai, san interesa tsavidas imbiti. ვიკინგები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ გვახათა თუ არა? ხო, ეს ხომ მე ვიკინგების სიმაშნა. ჩვენი ბლესტონის არმია უნდა შევხედოთ ვიკინგებს, ვიღაცა დაუყვადეს კეთ, მაგრამ რომ ვიკინგები არ უცხო. თენგო. ო, ვინჩის დენის გასწორება როგორ უნდა, მაგრამ ეპიგზიანი აღებული ის რა, დათრეული. შევარდეთ რაღაცა გამიძერ, ყალბი მოკითხო ახედა. ხონდა ეს დაუტრეს თამაში რა. მოცი? ან ფაქტობრივად ბევრი ნაწილები აქვს, ან ნაწილები ყვირაში, აი ან გონია ყოველდღე ვიდეო გამოვამის რა. აუ SSD-ს ჩამოსვას უოლებოდი ზოგადად მე რა, მაგრამ პატარა პრობლემა შეექმნა, რავი, არ ჩამოვიდი ცალი პაკეტი ჩამოვიდა და რა ვერ ჩამოვიდი SSD-ზე რა. 5-6 კი ჩამოვა SSD, ანუ უფრო კაი გრაფიკი წავა თამაში და ყველაფერი რა, ანუ აღარ იქნება დამკვიდებული იმაზე, ერთ რა. აბა პატარა შუალედი გაქხომ ესაღებად. ანუ ის თვითონ მაინც უნდა იყოს ჩაერთო თამაში გეიმში, მაგრამ ისე არ დაჭირდება მალე. ანუ ის ძიძი მუშაობს კომპიუტერზე მარტო ჯერ ჯერ უშავ. ეხა ბორდეთ ვარ. ოკეი. ეს ჩვენ ვართ. ოკეი. აუ მაგარი ვარ, მაგრამ მოგხდა. ეს იმას ელოდებოდა მგონი. ჩვენი მინიონების ხოფრები ატო არიან. აუ რა გიზები მარ ბლეკსტონში შევედი ბიჭო. HP არ მომგვატები და არა. აი ხო შევარე ჩუაში რომ დონ შევიდი ქეში. ა დინდა ის წავა. ბოტონ დომინორე შენ. მინიონები რა გზეში ხართ? მინიონები. ჩემი მინიონები არ მეხმარებიან. ბოდი დაკვე.
არჩევებს ამ თამაშზე მივიღებ თუ რომ იჩი და მე არ ვიცი ჯერჯერობით დასუკურებთ. ეს კანტრი ეთაკი, ვიდრე ვარტყოთ, არ ვარტყოთ. Меня могут сыграть я смогу я там карты. Если позаурет, окей. Что не кон шевлет? Вы тут ада. Окей, твой. Он лидер до я гоню. Там. Карби ворт. Он мой лидер гол и бабат. Окей, пауэр лидер. Моди. А вот спилус я хотел чтобы. А, как тебе это? Окей, есть. Кайс, а что ещё кайс кос? Да. Кайс кос да это. О, да уехали, че? Кайс, карат. О, да, муха, мурайс. Я сейчас увижу, как окей. Аура ламазат, чё бобенто, если не... Ах, самурай, чё магарь, я мрак. Если не про... Магарь, что хаха, вот и там, ну, про ламаз я. Окей, лидеры. Арм, блоков активно. Вот. Ого, классно толку. Окей, было база спонди, да, вообще, давай, давай. А в трап, который торгует, вообще, может, здесь тоже очень нравится. Если не там, то есть, да. Окей. Если не... Он же ценели, я еще вот. А ну, холодно, или как сапорт, типа, я? О, ок, ок, мы готовы. Лидеры, да? И читлев, а то... А чем вы сказал, да? Ой... Наги, я рад еще... Чего вы хотели мокали? А ну, совсем на этом чубе, наверное, цалует. Че, там, таусов, ау... Мали друг друга, мара, да и... What will be the weird? What are the things here? This hard move to hit him hard. Oh, look at that score. Rodley, that's a goal. Oh. I'm somewhere like I can't do that. Hey, that other dark one. I'm not that other dark one. Arab. Что не бьет, я?
კარგია, კარგია. ფინალური შეხვედრის დრო, ანუ ვერ ვახტებთ რაღაც, ოკეი, კიდევ ჩავდივართ როგორც ყოველთვის. აუ რა. ოპა, აქ მარტო უნდა შევფუშოთ, დავაი, დავაი. დავაი, დავაი. ეს ქალი ვიკინგი ხო იმენა რა. გადაიტერებული. ოუ, მარტო უნდა, მოდით. ისე რა გაუმართლა. Blackstone ის ასწავლს რომ მე გადავედი ამათან. მარტო მიავლე. ეს მაგარი გულია. იზი, იზი. ეს დანებდებიან ისინი. აა. ოპა. თავი ვიკინგი ხალი. მოიქრია ხაო. ხალოთ ანუ როგორი აგრესიული ბრძანდები. არ მაგარ მოიხოდი. არ უკან, უკან. აუ, ამ ეხოთ, აი მიშურეთ, ბიჭო. ის ხოლი არ დამიფიროთ. აუ მაგარი მომართლებს რა. აუ აქამდე ვერ დავბრიგენ იმ ახალი ფილმსაო. ეგარაფერი, ეგარაფერი, კაცოთ მოკვდა. ცუდი ახარ რა. ეი, როგორ შენ დამთავრებით? მარტო ჩვენ შეგუშის ამ დასახმარებლად თუ რა ხდებოდა? ამ ჩვენ ბლექსტონის არმია აქ არ ყოფილა. აი რაც ადამიანს არის აი ეს ყოველ წელს გამოდივართ რაღაცებს ყოველ წელს ანუ გასაგებია რომ ვაინში დაგჭირდებით რაღაცები გასაკაჩოთ. მაგრამ არ უნდა იყოს ეგრე უნდა გადადიოდეს სიუჟეტები ერთმანეთზე. უფრო გავწერ. დემ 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 ეხა არ მიდის რომ ძალიან დიდი გამოვიდეს რა. ხო. მაშინ დიდია გასაგებია. აი სამპლ ა ყველა სამპლს უნდა უპატრონო ჩვენ ანუ მარტო ვერ ვიქნებით ან სამბო ან რაღაც ან რაღაც. აუ თოლს რა წავიდეთ ოკეი დავით რა ხარ ხდებით. ფლერს ნახეთ თუ ექსა მას დავიძან ის თემა არის რა. როიცოდეთ ჩემი საყვარელი როგორ ვქო რა კინ პერსონაჟი ნებისმიერ რამ თამაში რო იყოს ანუ არჩევანზე რო დაიდგეს ყოველთვის სამურაი საუჭირო ჩემი საყვარელი როგორ ვქო რა საქმიანობა სამურაის მართლა მოძებნი რა სამურაი მოგდ ნაოსება რა აი ეს მოცნა შეხოლინე საერთოდ ხმარულები ეს არ ვიცი თქვენ გონჩობილი. ეს ფრიზები არის.
Need backup? No, I didn't want to wait. Hey, but that's only one minute. New ones, guys. Opa, opa, it's just a chance. Lead the way. Oh, whoa, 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 wait, there goes a minute. Wanted to see for myself. Oh, wait, where are you? Oh, shit, man. So I'm gonna do work. I'm gonna go to the end, man, I'm trying. I got some now, we got him, man. Hey, you're gonna... Oh, we're gone, we're gone, we're gone, we're gone. Nice. I'm off with the scenes. Stamina was on. Როგორი დავინახო შეთრეგონ ვერ დაგვინახა ზევიდან. ჩვენი ბაზა უღია, ბრო. Ასე ოჩი. Ხიჯი გავთმინა ხალხი. Opa, este gatia chyte. Es susti arun gone egos. Okay. Ой, сука, лук эти, кто? Рогатся на инс... Ой, да, он не вам, я. Ого, сосна. Ты дурак там. Чего не написал упустил? А коли бы оп? Форму так бы хлопи. Это есть там слидерия. Hey, what's up?
Привет, Хай. А кто еще удивор, как я его удивор? Заводит. Ну, рука в воду в себе хам. Favori oldu kez. Siyasın kapı uçakta şimdi kişi de daha çıkıyor. Ağabey. Kesel bir winner eskali. Hadi yaşın. Very possible açan eskali. Kavuşan da olsun. Okey. Это смачь ёхо. Улому я кучерес. Форма и кирова айя. Сауи замуж усё лаги цка айя. Есть там филос почти гири. Ese gero xe mugu itodun, ese nero rordako karezan dut, ez dut mozteo. Ай, сильный дел, хама. О, уж рой. Рома сюда мужен. Lidero. Vidi. Aukast. Tako je.
Opa, ¿es rockillo todo? Es muy cargillo. Blackstone, es arriba con Trinidad. Ya me entró. Eso, mi hija. Mi hijo, don Kong. Uy, cabrón, otro. La poli me la saqué la otra, hombre. Te dejo esto en la remiña, te echo en otro de la oficina. Tuebi. Tuebi, da va y da jodse, kamati. Gagushi bine ca picrobe. Amurma da aqara. O, es magari gasi bine. Ce mori bitar da emne, da oai. Y sin dar cuenta, esto. Es sobre mí, es. Au, San Margari, Catrigo. Nunca le he hecho un San Margari, Gastora. Exchange, Wapcher, Tatsim, Lamp, Eric, Fumagari, Exchange, Mokondam, Mokondam. Si usted es San Margari, Dinare, Ox, Anukaya, Margaret, Samurai, Inizan, Warrior, Dam, Edible, Arward. Anu, Tilen, Maps, Ecautico, Tilen, Maps, Subit, Anu, Golos, Maps, Tachame, Basak, Mongoni, Erti, Si usted es Ola Peric, de Bertro, Lodran, Tri, Personaje, Mokzor, Sotos, Alt, Gilepsi, Es Blackstone, Aru, Ecautico, Conas, Personaje, Gilep, Blackstone, Tu, Chueni, Clan, Cisari. No, no sé si te lo video, Shiano. Echo, no, joder, me tocan tamashi, me tocan tamashi, me Single player tamashi, me tocan tamashi, me video, arce. Ano, tan arce, me tocan tamashi, me tocan tamashi, me tocan tamashi, me video, tamashi, me tocan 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 tamashi, me